გაგრძელდება ჯერ კიდევ ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმარი მომღერალი ტატო გოდერძიშვილი. საღამო მშვიდობის ტატო. მოგესალმებით ჩემო ტატო. აი ეს ბოლოსკენ გადავწყვეტ რომ შენი კი ბატონ გებრიელი ლუკმაო ხო ამბობენ ხო ტკბილი ლუკმაო და რა თავარია ესეთი თემატურად მე ვფიქრობ დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა თუმცა სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ გვითხარი როგორ ხარ როგორ განწყობაზე იმყოფები და ხომ არ დაიღალე სიმართლე გითხრა ცოტა დავიღალე მართლა მე რაღავ თქვა ეხა ეს ნამდვილად გადატურტული დღე ქონდათ მივხვდი მაგრამ სამაგიერო ძალიან საინტერესო და ისეთი როგორ გითხრათ ცოტა ახლოს ვისაუბროთ თუ შეიძლება მიკროფონთან აჰა მოვედი ახლოს მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს ერთგულ და გულიამ სმენელს არჩეულ სმენელს მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი მადლობა თქვენ ბატონ გიორგის და ჩვენს არჩეულ სმენელსაც რა თქმა უნდა საფხულია და რა თქმა უნდა ხო და როგორ ატარებ კარგი განწყობა უნდა კონდეს თვითონ ადამიანს აბარა აბარა და როგორ ატარებ საფხულს მოდი იქ ის შეკითხვა დამისვი როგორ გავატარე კოვიდის საფხული ხო მე ფიქრობ რომ ეს გაზაფხული საერთოდ რაღაცა ამოღებულია 2020 წლიდან იმიტომ რომ საკოც ისეთი მძიმე თვეები იყო და მე მინდა აღვნიშნო რომ რადიოსთან ერთად ძალიან მარტივად გადავიტანე იმიტომ რომ ჩვენ აი 12 საათი 13 საათი გვიწევდა ყოველდღურად მუშაობა ზრუნავდით ისევ და ისევ ჩვენი მსმენელების განწყობაზე ეს პოზიტივი საჭირო იყო იმ პერიოდში განსაკუთრებით მე ესე ვფიქრობ და შენთვის როგორი იყო ეს თვით იზოლაციის პერიოდი და ეს პირბადეების თემა როგორ გითხრა ერთადერთი რითაც უკმაყოფილო ვარ ის არის რომ ამ COVID-19-მა მე განსაკუთრებულად დამაზარალა იმიტომ რომ გავსუქდი ცოტა ცოტა კი არა საკმაოდ ანუ სახში ყავდი და სუჭამდი სუჭამდი და სულ რა ვიცი ვცდილობდი რომ გამერთო ჩემი ოჯახის წევრები ჩემი თავიც და როგორ ახერხებდი? ზოგმა მიმართა TikTok-ს, ძალიან ესეთი აქტიურად იყვნენ ჩართულები ამ ასე ვთქვათ პროექტში. და შენ აი როგორ ერთობოდი და როგორი იყო ყოველი დღე? შულებთან ერთად თამაშობდი ხოლმე ხშირად ფეხბურთს. ეხო ფეხბურთის კამანდა მყავს, სამი მყავს, უფლის მადლით. ხო და მაგის გარდა მღეროდით ხოლმე, ხანდახან ცეკვავდით ხოლმე, მაგრამ ეს ფეხბურთი და ცეკვა მაინც და მაინც არ გამოდგა ნაყოფიერი, იმიტომ მაინც გავსუქდი. მაინც გასულ. მაგრამ რა ვიცი, ახლა ფიქრობდა მინდა რომ დავიწყო ნელა დიეტა და შენ თავადაც ხომ არის სწავლე კერძების მომზადება, ნიცოდი? ვიცოდი, რაღაცები ვიცოდი, მაგალითად ახლა ელემენტარული რაღაცები, კარტოფილის შეწვა და რაღაც ბუკვერცხი და რაღაცა ისეთები კი, მაგრამ განსაკუთრებულად გამომდის კახური წვადის შეწვა. ხო, ნუ ეხა შე რატომ ყაც რომ ესეთი კახური მწვადი არ გამოვიდა. ხო, არ გამომივიდეს თან მოგესალმება ბუჯაში როგორი მწვადი იწვება. თავისი ღვინით და მოკლედ ამ წვადებითა და ხაშლამებით. ანუ კახეთში ყავდი ძირითადად კოვიდის პერიოდში კახეთში ყავდი. კი, აქტიურად კახეთში გავატარე. ზოგადად ამბობენ რომ თბილისში უფრო იგრძნობოდა ეს კოვიდის პერიოდი ვიდრე იგივე სხვა კუთხეებში და როგორ იყო კახეთში? სხვათა შორის კახეთი იყო და დარჩა მწვანე ზონა. კი ბატონო. და ამაყობდა მიხარია რომ ეს ასე არის. აი მე კახეთი მართლა ძალიან მიყვარს და ხშირად აღვნიშნავ ხოლმე და მახსოვს აი წლები და ის პერიოდი შენს გემახსოვრება, იქ ხშირად რომ იმართებოდა კონცერტები და საკმაოდ ხშირი სტუმრები რომ ვიყავი და მე ყოველ ძალიან მიხარია და აი კონცერტის შემდეგი. შემდეგი ნაწილი. სუფრა. მეორე ნაწილი ანუ. ხო, ანუ მე ყოველს ვკითხულობ ხოლმე რომ მეორე ნაწილი ხო იქნება? ხომ ნაღირდეს? ნუ კახეთში არ არსებობს ახლა. რა თქმა უნდა, ყოფილა ისეთ შემთხვევებიც, რომ ხანდახან კი ძალიან ნიშნულად არ გამართულა, მაგრამ ამ მოკლედ კონცერტებს და ესეთ რაღაცებს, ყოველთვის სპექტაკლებს და ასეთ რაღაცებს ყოველთვის ქონდა ხოლმე მეორე ნაწილი და მიღებული ფორმა. ყოველთვის არის, კი ბატონო, გეთანხმები. გემრიელი. ითვლება რომ ადამიანი რომელიც კახეთში ჩამოდის, ის იქნება ჩემი ასე ვთქვათ მეგობარი, კოლეგა, თუნების
ნიშნერი სხვა სტუმარი, სხვა სფეროს ამგენელი, არ არსებობს რომ კახეთ მე კახეთ მადა, კახელებმა ესე გამოუშვა რომ არა კეიფონ, ესა თუ ის ადამიანი. კარგი და ეხლა აგვისტოს ცხელ დღეებს ისა და ესო კახეთში ატარებ თუ აქეთ ხარ საქმეები გავ. სულ ფაქტიურად მოძრაობაში ვარ, ჩემო თაკო, ხან კახეთში, ხან თბილისში, ხან აქამდე კიდევ სულ დავდიოდი ულიდი ამ სოფლიოს, ხანი, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე რადგან ჯერ რეგულაციები არ არის იმისი რომ გაიხსნას აეროპორტები ასე შემდეგ საზღვრები მინდა არ მინდა მოძრაობ მაინც ჩემს და აი ახლა აეროპორტზე ჩამოვარდა საუბარი და საჰაერო სივრცეზე და მაინტერესებს რამდენად იყო აი იმ პერიოდში როცა ეს პრობლემა წამოიჭრა არა მარტო საქართველოს მსოფლიოს მასშტაბით რაღაც გარკვეული კონცერტები დაგეგმილი რომელიც გადაიდო მაგხრივ როგორც ყველა ჩემ კოლეგამ მე ძალიან დიდი ზარალი განვიცადე ასე შეიძლება დაზარალებულები ვარ ყველანი სამი კონცერტი მქონდა კიევში ორი მქონდა ისრაელში და ეს ხუთი კონცერტი ფაქტიურად ასე რომ ვთქვათ გაიმაზა და ეხლა კიდევ აგვისტოს 6-9-ში უნდა წავსულიყავი კიევში კი იყო ერთი კონცერტი და იმედი მქონდა რომ გაიხსნებოდა მაგრამ ეს კონცერტიც ცეცეთი კონცერტიც ასე ჩამეშალა ასე რომ ვთქვათ რა ვიცი მე ვინატრებდი ხარ დაზარალებული ვარ დაზარალებული და ვინატრებდი რომ ჩვენი სფერო აი რაღაცნაირად ისე ყოფილიყოს და გამოკეთებულიყოს ასე რომ ვთქვათ და ყოფილიყოს წარმატებული იმიტომ რომ ძალიან მეწოდება ჩემი კოლეგები და ჩემი თავიც ალბათ იმიტომ რომ აქამდე რაღაც ხდებოდა რაღაცა კონცერტები იყო რაღაც სიცოცხლე იგზნებოდა ეხლა თუნდაც რესტორნების მხრივ იყო სამუშაო და ძალიან ბევრი ჩვენი კოლეგა ისე დარჩა და საწყენია რა თქმა უნდა კი, ძალიან რთულია, როცა ხარ დამოკიდებული რესტორანზე და ფაფუ. იქაც არ ვიღებ სამი. აღარ უნდა სიმღერა, იმიტომ რომ იქ რაღაცა რეგულაციებია თავისთავად იქ ვერიცეკვებს ხალხი და შესაბამისად ხო აღარ ხარ საჭირო. აღარ ხარ საჭირო. ხა შეიძლება იქეიფონ კახეთში ან იმღერ შენდი სახში. ნუ რა თქმა არ დაიდარდო ჩვენი ტალღა ის თემა, სადაც ყოველთვის ფასდება, მოდი ასე ვთქვათ. ხელმოვიდა დრო იმისა, რომ ვისაუბროთ იმ სიმღერაზე, რომლითაც დღეს გვესტუმრე ყველას გვახსოვს ჩვენ 7 აგვისტო, 8 აგვისტო და მოდი თავად ისაუბრე ამ სიმღერის ისტორიაზე და იმაზე, თუ რას ეძღვნება. ჩვენს მიერ მოტანილი სიმღერა. სწორედ ამიტომაც შევარჩიეთ ის, რომ რიგით ბოლო სტუმარი ყოფილიყავი და მსგავსი თემატიკით დასრულებულიყო დღევანდელი ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი. დიდი სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ ამ სიმღერის კომპოზიტორად ნოგზათო შიშვილი. ბიძაჩემი, იცით ალბათ, ბიჭი ყოფილვარ თეთრ სტუდიაში. ასევე ლექსის ავტორი ნიკოლოზ გოდერძიშვილი, ეს ადამიანის უნიჭირესი ადამიანი. ჩემი ბიძაშვილი, ასე შეიძლება ითქვას. ასევე მინდა ვთქვა დიდი სიყვარულით, რომ ბატონ ნიკოლოზი არის ჩვენი პატრიარქის ჩოხოსანი, როგორც მე. ღუნდ აღმოსავლეთ ზორას კონირკურირებს და მე გახლავართ ჩვენი ქალაქის კულტურის სამსახურის უფროსი, ჩვენი ჩოხოსნები, ჩვენი პატრიარქის და არანჟირება კიდევ ძალიან მთავარი ნაწილი, რომელიც გაგვეკეთა და არანჟირების ავტორი გახლავთ გია მაჭარაშვილი, უნიჭირესი ადამიანი, ძალიან გულიანი კაცი, მე ყველა თავისთვის აყვარელი მუსიკოსი. სამარალი მუსიკოსი ნამდვილად და გია არის ის ადამიანი, რომელიც აი ამ ჟანრშიც განსაკუთრებულად გულიანად აკეთებს და დამეთანხმებით ალბათ ჩვენი მსმენელიც დაგვეთანხმება ამ სიმღერის მოსმენის შემდეგ, რომ ნამდვილად ისია გაკეთებული, როგორც ეკადრებოდა ჩვენს ბიჭებს. გმირებს, კი ბატონო. რა თქმა უნდა, ეს სიმღერა შეიქმნა შინდისის გმირებისთვის და მინდა აქვე აუცილებლად მოვიკითხო ყველა იმ ბიჭების ოჯახები, რომლებიც და ვანუგეშო და დიდი სიყვარულით მოეფერო იმ ადამიანებს. პირადად ვიცნობ ჩემო თაკო, შინდისის გმირები რო იყო ფილმი, იმ ფილმზე ეს ჩემი სიმღერაც უნდა წარდგენილიყო და ველოდებით ამ სიტუაციას, რომ შეიძლება გახდეს ჩემი სიმღერა ამ ფილმის საუნდტრეკი. და იქ გავიცანი ეს ადამიანები და იმდენად თბილები, იმდენად კარგები, იმდენად ისეთი განსაკუთრებულები იყვნენ, რომ თვალებიდან არ გამომდის და მინდა ვაიმედო, მინდა უთხრა ის სიტყვები, რომ
ჩვენ თვითონ საქართველოს ზოგადად ჩვენი ქვეყანა და თვითონ ჩვენთაგანი ნამდვილად მიემაყებთ ამ ბიჭების სახელით. კი, ნამდვილად. და ნამდვილად იემაყებს ჩვენი ქვეყანა ამ ბიჭების სახელით. საუკუნეებით რო გავიდეს მაინც. კი, აი წლები გავიდა და ძალიან მძიმე დღეებია, თავისთავად 7-8 აგვისტო. მე მინდოდა ამ სიმღერის წეღანაც ვისაუბრეთ მე და შენ ტელევიზიით თაც დაპრემიერება. სატელევიზიო პრემიერა, ანუ ჯერჯერობით არ ყოფილა სიმღერა. არ გამოვიდა, იმიტომ რომ ახლა ისეთი დრო არის. სეზონი ხურება ძირითადად და წინასწარ არის ხოლმე ჩაწერილი გადაცემები. ჩაწერილი გადაცემები და ამ სეზონის დახურვის გამო ვერ მოხერხდა, მაგრამ აუცილებლად მოახერხებ, აუცილებლად იქნება რომელიმე ძალიან ესეთი გადაცემა. აუცილებლად აქტუალურია ეს თემა, ალბათ დამეთახრები შენს და ყველა. და წეგან მე ისიც გითხარი რომ ის ადამიანი ვინც ამბიჭებს დაივიწყებს და ვინც სამშობლოს დაივიწყებს, მე მგონი მას სამშობლო არ უყვარს და ზოგადად ქართველიც არ არის შესაბამისად. კი, გეთახვები. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ ბიჭებს, რომლებმაც ჩემს სიმღერაში ამ შემთხვევაში მისამღერში იმღერეს ფონები და ეს არის ანსამბლი თბილისი და ძალიან დიდი მადლობა მას, ასევე რობერტ გოგოლაძის ვაჟს, ჩემს ძალიან ნიჭიერ ადამიანს და ზოგადად ჩემს ბიჭებს, ზოგადად ანსამბლ თბილის ამ სიმღერაში მონაწილეობისთვის და ასეთი გალამაზებისთვის ამ სიმღერის. და როდის ჩაიწერა ტატო ეს სიმღერა? ეს სიმღერა ჩაიწერა, მინდა გითხრა, დაახლოებით ერთი წელი შეიძლება არც იყოს, მაგრამ დაახლოებით 9-10 თვე იქნება რა. და მინდა გითხრა, რომ ძალიან ძიმე იყო ჩაწერის და მუშაობის მომენტი, იმიტომ რომ როდესაც მე ვწერ, მე საერთოდ ესეთი ჩვევა მაქვს, ახლა ხანდახან ვიმახსოვრებ ლექსებს, ტექსტებს ხანდახან ვერ ვიმახსოვრებ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე როგორ ვიცი შენ ზირთად ლაივში მღერი ხოლმე და როგორ ხდება, როგორ ართმევ ხოლმე თავს მე. არასწორი ტექსტები. ჩემი პრობლემაა მოკლედ ეს ლექსების ამბები. და ვერ მომღერალს აქვს ასე რომ. ხო და მოკლედ მე როგორ ვარ იცი, რომ როდესაც რაღაცას მღერი, ყოველთვის წარმოვიდგენ ხოლმე ხან თვალებს ხუჭა, ხან ზოგადად იმ შინარსინა გამოდინა ლექსიშინასნა გამოდინარე, იმ ყველაფერს თითქოს ხედავ და ისე მღერი, რომ ზოგადად ემოციაც და ზოგადად ეს შინაარსი ამ სიმღერის იყოს სწორი. და აქედან გამომდინარე, ნუ ეხლა როგორი წარმოსადგენია ეხლა ეს ამბავი ჩვენი მერი ბიჭების ბრძოლის თემა. ძალიან მძიმე და მაქსიმალურად უნდა მემღერა ძალიან გულიანად და ძალიან ემოციურად, რომ ის ემოცია, რაც ამ სიმღერაში იყო ჩადებული, სმენელს შეეგზნო და მისულიყო სმენელამდე ისე, როგორც სინამდვილეში დაიწერა. რა ვიცი, ხა მე როგორ გამომივიდა ეს ალბათ სმენელში აფასებს, თუმცა ძალიან შევეცა და მინდა გითხრათ და კიდევ ერთხელ გავიხსენებ ჩვენს უძვირფასეს სამძიმროთ მათ ოჯახებს, კი ბატონო. შენის ისგვირებს და რა ვიცი, უსურებ გამძლეობას, უსურებ დიდხანს სიცოცხლეს თვითონ მათგანს. ამ ბიჭების მოსვლამდე კახეთში ესე ამობენ ხოლმე საბრძელოსაც და ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ეს ბიჭები არის თვითონი ჩვენთაგანის ტკივილი. და ვისურვებდი, რომ ჩვენს მომავალ თაობასაც არ დაევიწყებინოს მათი სახელები და მათ უკდავს აყოფა ძალიან ბევრ ადამიანს და ძალიან ჩვენ ბევრ კოლეგას ემღეროს მათთვის სიმღერები. დიდი მადლობა შენ და მე ვფიქრობ სწორედ აი ამ სიმღერით, ის რომ დღევანდელ დღეს სრულდება ჩვენი გადაცემა, მადლობა ამ სიმღერისთვის, მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და მე მინდა წარმატებები გისურვო და ბევრი საინტერესო პროექტები, რომლითაც გაახარებ შენს გულშემატკივრებს და შენს სმენელებს. შეიძლება აქვე დავაანონსოთ. კი ბატონო, დავაანონსოთ. კი, აბა რა. დიდი სიამოვნებით გეტყვით, რომ სულ ცოტა ხნის წინ დედა ქეთევანის მიერ იღუმენია გახლავთ სამთავროს მონასტრის დედა ქეთევან კოპალიანი, რომელმაც ჩვენი პატრიარქის კურთხევით დაწერა სვეტი ცხოვრებაზე ლექსი. და შემდეგ რა თქმა უნდა, მე ავამღერე, რა თქმა უნდა. ამღერე. ოღონდ ჯერ ასად ამემიტანია და რა თქმა უნდა თქვენი რადიოს მეშვეობით გაჟღერდება. ანუ ჯერ სტუდიური ვერსია არ არსებობს, ხო? სტუდიური ვერსიაც არსებობს, რა თქმა უნდა. მასალა მზად არის, ნუ ცოტა ხნის შემდეგ მე რე აუცილებლად თქვენთან ერთად დავაპრემიერებ ამ სიმღერასაც და ჩემთვის კიდე მნიშვნელოვანი ის არის წეგან და ამავიწყდა რომ შინდის ისგმირები ჩვენი პატრიარქის კუთხევითაც ჩაიწერა, ასე მინდა გითხრათ და ეს სიმღერა რომელიც არის სვეტიცხოველი, ესე ჩვენი პატრიარქის კუთხე. რომელთა დღესტომრები უახლოეს მომავალში. ხოლმე
მომავალში აუცილებლად და ამ სიმღერაზე ვაპირებთ კიდეც კლიპის გადაღებას. კლიპის გადაღებას აუცილებლად, იმიტომ რომ ისეთი სიმღერა გამოგვივიდა რომ ნამდვილად უნდა გადავიღოთ კლიპი. ანუ ეს იქნება შენი სოლო სიმღერა თუ შენ თანდათ იგივე სხვა სოლო სიმღერა იქნება ყველეთი მიღებს მონაწილეობა. სოლო სიმღერა. საინტერესო გეგმები ქონია შენ? ძალიან, ძალიან. საშემოდგომა. და მინდა გითხრათ რომ ვაპირებდით კვირას ჩვენი პატრიარქის ანგელოზის სცენების დღეს, ცოცხლად მიმღერა ეს სიმღერა ჩვენი პატრიარქისთვის, მაგრამ ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ პანდემიასთან დაკავშირებული რაღაცა ესეთი შეზღუდვების გამო, მაგრამ მე ვიცი რომ მოასმენინ ეს პატრიარქს და ძალიან მოეწონა, მაგრამ შესაბამისად უახლოეს მომავალში, როგორც მითხრეს, აუცილებლად ვესტუმრები ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს და ამ სიმღერას უმღერებთ. ძალიან დიდი ბედნიერება. ძალიან დიდი ბედნიერება. როდესაც ჩვენი პატრიარქი რომელიმე სიმღერას ლოცავს, რომელიმე სიმღერას აკუთხებს, ის სიმღერა ყოველთვის გამოდის ძალიან მაგარი. თქვენი ეთერით იყო ესეთი სიმღერა, ჩვენი პატრიარქის ჩოხოსნების სიმღერა. კი, თქვენ იყავით მოსულები, პროექტებს ვისაუბრეთ, არა მარტო შენ, კი ბატონო, მახსოვს. აი სიმღერა ჩვენი პატრიარქის კუთხეში. კი, კი, ვიცი, ვიცი. ასე რომ წარმატებებს გისურვებ და მადლობა, ძალიან ბევრი კარგი სიახლე იგეგმება საომალოს, მე როგორც მივხვდი და ამ გეგმების განხორციელებას გისურვებ და ნელ-ნელა იმედი მაქვს, აი ჩოულ რიტმში გავაგრძელებთ ყველანი ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა რადიო აზაიდარტოს, ბატონ გიორგის, ჩემს თაკოს, ჩემს უნიჭერეს ადამიანს და ყველა თვითოულ თქვენთაგანს, ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც ამ ზრუნავს თქვენს პოზიტიურ განწყობას. მადლობა, ტატო გოდერძიშვილი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. შინდისის გმირები, სიმღერა, რომელსაც ტატო ასრულებს, დაასრულებს ჩვენს გადაცემას. რადიო დუეტი თაკოსთან ერთად გადაცემა ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებათ. ჩვენ საღამოს 10 საათამდე ვაგრძელებთ ურთიერთობას.